Milon Shvidobisa is aris Khronika 11 saatze me Levan Guatashidze var da gamushebashi nakhvat. Rakharuezi gamoavlina samartlian marchevnebma saarchevno subyektebis mier miqebuli khmebis gamosatvlel formulashi. Ramdeni adamiani dainfitsirda bolo 24 saatchi kveqnis mashtabit COVID-19-is ganakhlebuli statistika Khronikashi. Სამართლიანი არჩევნებისა და დემოკრატიის საერთაშორისო საზოგადოება, რომელიც წლები არჩევნებს აკვირდება და ხმის პარალელურ დათვლას აკეთებს, 31 ოქტომბრის არჩევნებთან დაკავშირებით დაზუსტებულ ინფორმაციას აქვეყნებს. Არასამთავრობო ორგანიზაცია განმარტავს, რომ პირველადი შიდა აუდიტის შედეგად გამოვლინდა ხარვეზი, კერძოდ საარჩევნო სუბიექტების მიერ მიღებულ ხმებთან ერთად მათ დაითვალეს ბათილი ბიულეტენებიც, რისი გასწორების შედეგადაც მიღებული ხმების პროცენტული რაოდენობა უმნიშვნელო, თუმცა მაინც შეიცვალა. Სადამკვირვებლო ორგანიზაციის ცნობით მიღებული სხვაობა გავლენას არ ახდენს საარჩევნო სუბიექტების მიერ მიღებული მანდატების რაოდენობაზე. Gamosatulel formulashi gamovlenil kharvestan ertad chida auditma aseve daadgina rom metodologia zustia da damkvirobleblis mier mitsodebuli informatsia sando. Akve getqvit rom organizatsiam ukve daiqo kharvezis gamomtsovi mizezebis mokleva romelshits aseve chartulia samartliani archevnebis gamgeoba. Arasamtarobo organizatsia aseve akveqnebs paraleluri datulis dazustebul shedegebs romelsats gagatsnobt. Kartuli ოცნება დემოკრატიული საქართველო 47.6%. Bloki ერთიანი ნაციონალური მოძრაობა გაერთიანებული ოპოზიცია ძალა ერთობაშია 27.4%. Ბაქრაძე უგულავა ბოკერია ევროპული საქართველო მოძრაობა თავისუფლებისთვის 3.8%. David Tarkhan Mouravi, Irma Inashvili, Patriotta Alliansi, Samimteli Ori Miatedi Procenti, Lelo Mamuka Khazaradze, Samimteli Ori Miatedi Procenti, Bloki Giorgi Vashadze Strategia Agmashenebeli, Samimteli Erti Miatedi Procenti, Girchi Sami Procenti, Aleku Elisashvili Mokalakebi, Ertimteli Sami Miatedi Procenti. Shalvan Atelashvili Sakartvelos Leiboristuli Partia, Erti Procenti, Nino Burjanadze, ერთიანი საქართველოს დემოკრატიული მოძრაობა 0.9%. Საზოგადოების მაღალი ინტერესებიდან გამომდინარე გაცნობებთ, რომ სამართლიანი არჩევნებისა და დემოკრატიის საერთაშორისო საზოგადოებამ 2020 წლის 31 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნების შემდეგ ხმების პარალელური დათვლის პირველადი შიდა აუდიტი განახორციელა. Შიდა აუდიტი ხმების პარალელური დათვლის სტანდარტული პროცედურაა და 4 ეტაპს მოიცავს. Პირველი დამკვირვებლების მიერ გამოგზავნილი მონაცემების აუდიტი, მეორე საოლქო საარჩევნო კომისიების მიერ შედგენილი შესწორების ოქმების გადამოწმება, მესამე ცდომილების ხარისხის გამოთვლის ისტორია აუდიტი, მეოთხე არჩევნების დღის პროცესთან დაკავშირებული მონაცემების გადამოწმება. Შიდა აუდიტის შედეგებმა დაადასტურა პარალელური დათვლის მეთოდოლოგიის სიზუსტე და დამკვირვებლების მიერ მოწოდებული ინფორმაციის სანდოობა, თუმცა გამოვლინდა ხარვეზები საარჩევნო სუბიექტების მიერ მიღებული ხმების გამოსათვლელ ფორმულაში. Კერძოდ, საარჩევნო სუბიექტების მიერ მიღებულ ხმებთან ერთად დათვლილი იქნა ბათილი ბიულეტენებიც, რისი გასწორების შედეგადაც საარჩევნო სუბიექტების მიერ მიღებული ხმების პროცენტული რაოდენობა უმნიშვნელოდ შეიცვალა. Აღნიშნული სხვაობა გავლენას არ ახდენს არც ერთი საარჩევნო სუბიექტის მიერ მიღებული მანდატების რაოდენობაზე. Ორგანიზაციის მაღალი პასუხისმგებლობიდან გამომდინარე, მიმდინარეობს ხარვეზის გამომწვევი მიზეზების მოკვლევა, რომელშიც ასევე ჩართულია სამართლიანი არჩევნების გამგეობა. Ამასთანავე შეგახსენებთ, რომ სამართლიანი არჩევნები ახორციელებდა კომპლექსურ დაკვირვებას მთელ საარჩევნო პროცესზე. Მონიტორინგის შედეგად ორგანიზაცია 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებს მიიჩნევს ბოლო წლების განმავლობაში ყველაზე დაბალი სტანდარტის ჩატარებულ არჩევნებად, რაც მათ შორის გამოიხატა საარჩევნო უბნების ოქმების 8%-ში აღმოჩენილ დისბალანსში. Მეათე მოწვევის პარლამენტი კი საქმიანობას ოფიციალურად შეუდგა. Ახლა დარჩეულ კანონმდებლებს უფლებამოსილება მიენიჭათ. Პირველ ხდომაზე დეპუტატებმა პარლამენტის თავმჯდომარე აირჩიეს. Პოსტი მეორე ვადით არჩილ თალაკვაძემ დაიკავა. Პირველ მოადგილედ გიორგი ვოლსკი დაინიშნა. Მოადგილებად კი დავით სერგენკო და კახა ბერკუჭავა. Პარლამენტმა დაამტკიცა კომიტეტების თავმჯდომარეებიც. Მანამდე კი ახლა დარჩეულ დეპუტატებს საქართველოს პრეზიდენტმა მიმართა. მეათე მოწვევის პარლამენტმა საქმიანობა ბოიკოტის რეჟიმში დაიწყო. Პირველ ხდომას მხოლოდ ქართული ოცნების წარმომადგენლები დაესწრნენ. Პარტია ახალ პარლამენტში უმრავლესობით 90 დეპუტატით არის წარმოდგენილი. რაც შეეხება ოპოზიციას, ბარიერ გადალახული პარტიები პარლამენტთან ახლოს მოსავლი ახალგაზრდობის სასახლის ეზოში შეიკრიბნენ და დოკუმენტებს ზე
ხელმოწერი დაადასტურეს, რომ უარს იტყვიან მანდატებსა და სიებზე. Პარტიული სიების გაბათილების მოთხოვნით ნაციონალურმა მოძრაობამ, ევროპულმა საქართველომ, სტრატეგია აღმაშენებელმა, ლეიბორისტულმა პარტიამ და ლელომ უკვე მიმართეს ცესკოს. რაც შეეხება ზურაბ გირჩი ჯაფარიძეს და ალეკო ელისაშვილის პარტიას, ისინი მოლაპარაკებების დასრულებას ელოდებიან. მანდატებზე ჯერ უარს არ ამბობენ არც რესპუბლიკური პარტიის წევრები. ოპოზიციისგან დამოუკიდებლად მოქმედებს ირმაინაშვილის პარტია პატრიოტთა ალიანსი. Euto Genevis საერთაშორისო დისკუსიების 51 რაუნდს ეხმაურება ორგანიზაციის ინფორმაციით შეხვედრაზე მხარებმა განიხილეს ჩორჩანა წნელიში არსებული ვითარება, ბოლო დროინდელი დაკავებები, დაკარგული ადამიანების საკითხი და კონფლიქტი დაზარალებული მოსახლეობის, საარსებო წყაროს ხელმისაწვდომობის მნიშვნელობა. Თანათავმჯდომარეები მოუწოდებენ მონაწილეებს გაზარდონ ძალისხმევან დობის ასამაღლებლად და უზრუნველყონ კონსტრუქციული თანამშრომლობა საერთაშორისო ჰუმანიტარულ და უფლებადამცველ ორგანიზაციებთან. ჟენევაში დისკუსიების მორიგი რაუნდი მომავალ წელს 23-24 მარტს გაიმართება. Ჟენევაში გამართული მოლაპარაკებების 51 რაუნდს საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე აფასებს ლაშა დარსალია იმედს გამოთქვამს, რომ ოკუპირებულ აფხაზეთში უკანონო პატიმრობაში მყოფი ირაკლი ბებოა, ისევე როგორც საქართველოს სხვა მოქალაქეები, დროულად გათავისუფლდებიან საერთაშორისო საზოგადოების აქტიური ჩართულობით. მინისტრის მოადგილე აღნიშნავს, რომ ინციდენტების პრევენციისა და რეაგირების მექანიზმები არის მთელი ჟენევის პროცესის მნიშვნელოვანი ინსტრუმენტი და მექანიზმი, რაც უმნიშვნელოვანესია ინციდენტების პრევენციისთვის და დაძაბულობისთვის. Როგორც ყველა სხვა რაუნდის შემთხვევაშიც, როგორც კი დევნილთა დაბრუნების საკითხზე იწყება მშველობა რუსეთის დელეგაციამ, დატოვა მოლაპარაკებათა პროცესი. საკმაოდ რთული მოლაპარაკებათა რაუნდი იყო. Როგორც ყოველთვის, როდესაც ჩვენ საუბრობთ ექსპუნქტიანი შეთანხმების შესრულებაზე, რუსეთი არათუ ასრულებს რომელიმე პუნქტს პირიქით, უხეშად არღვევს ამ შეთანხმებას. დაკავებული მოქალაქეების საკითხი, ეს არის ერთ-ერთი მთავარი თემა, რომელიც პირველ რიგში ჰუმანიტარულ ჯგუფში განიხილებოდა, ასევე ის დევნის საკითხები, რომელიც ოკუპირებულ ტერიტორიებზე ხორციელდება სხვადასხვა მოქალაქეების მიმართ, ეთნიკური ნიშნის დისკრიმინაციის საკითხები. Ირლანდიის პარლამენტში საქართველოს ოკუპირებულ რეგიონებში არსებულ ვითარებაზე იმსჯელეს და საქართველოს მხარდაჭერა გამოხატეს. Საგარეო საქმეთა და თავდაცვის გაერთიანებული კომიტეტის წევრებს სიტყვით მიმართა საქართველოს საგანგებო და სრულუფლებიანმა ელჩმა გიორგი ზურაბაშვილმა. ოკუპირებულ რეგიონებში არსებულ ვითარებასა და საქართველოს ევროპული ინტეგრაციის პროცესზე ისაუბრა. დიპლომატმა კომიტეტის წევრებს ინფორმაცია მიეწოდა რუსეთის ფედერაციის მიერ საქართველოს ოკუპირებული რეგიონების ანექსის პროცესის გააქტიურებაზე და ამ კუთხით ბოლო დროს განვითარებული მოვლენების შესახებ ისაუბრა. Რუსეთის ფედერაცია განაგრძობს ამ რეგიონების დე-ფაქტო ანექსიის უკანონო პროცესს აფხაზეთისა და ცხინვალის საოკუპაციო რეჟიმებთან. ეგრეთ წოდებული ალიანსისა და ინტეგრაციის სტრატეგიული პარტნიორობის შესახებ შეთანხმების ხელმოწერით, რაც შესაბამისად სრულად აერთიანებს საქართველოს ოკუპირებულ რეგიონებს რუსეთის სამხედრო, პოლიტიკურ, ეკონომიკურ, სოციალურ და საკანონმდებლო სისტემაში. რამდენიმე კვირის წინ რუსეთის პრეზიდენტმა გამოაცხადა აფხაზეთის ოკუპირებულ რეგიონთან საერთო სოციალურ, ეკონომიკური და თავდაცვის სივრცის შექმნის შესახებ. დესტაბილიზაციისკენ მიმართული ამნაბიჯებით და ევროპაში სუვერენული საზღვრების შეცვლის მცდელობით რუსეთის ფედერაცია სერიოზულ საფრთხეს უქმნის მშვიდობასა და უსაფრთხოებას ევროპის კონტინენტზე. უკიდურესად მნიშვნელოვანია, რომ საერთაშორისო საზოგადოებამ თვალი არ დახუჭოს იმ საგანგაშო პროცესებზე, რომელსაც რუსეთის ფედერაცია ახორციელებს საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიების დე-ფაქტო ანექსიითა და ფართო მასშტაბით შავი ზღვის რეგიონში და სამხრეთ კავკასიაში ძალაუფლების მობილიზებით. საქართველო რჩება ქვეყნის სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის გათვალისწინებით და დაცვით, კონფლიქტის მშვიდობიანი გზით მოგვარებისა და რუსეთთან დაძაბულობის დეესკალაციის ერთგული მომხრე და გადადგა კონკრეტული ნაბიჯი ორივე რეგიონის მშვიდობიანი ინტეგრაციის პროგრამის ნაბიჯი უკეთესი მომავლისთვის მიღებით. ირლანდია უერთდება ევროკავშირს და მხარს უჭერს საქართველოს სუვერენიტეტსა და ტერიტორიულ მთლიანობას. ჩვენ ასევე გიცხადებთ ხარდაჭერას აგრესიის წინააღმდეგ.
წინააღმდეგ. Მე თვალი გადავავლე თქვენს გამოსვლას და ნამდვილად ძალიან რთული წასაკითხი იყო იძულებით გადაადგილებული პირებისა და დაკავებების შესახებ. Ეს არის ძალიან აქტუალური თემა და ჩვენ არასდროს არ უნდა დავუშვათ თვალთახედვიდან ადამიანის უფლებებთან დაკავშირებული საკითხები. Როგორც კომიტეტის წევრი ფიქრობ, ჩვენ გულწრფელად უნდა დაუჭიროთ მხარი თქვენ წარმომადგენლობას ირლანდიის მთავრობის წინაშე, იმისათვის რომ თბილისში გაიხსნას ირლანდიის საელჩო, რაც იქნება კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ნაბიჯი ირლანდიის საგარეო პოლიტიკის გაფართოების მიმართულებით. Ამერიკის სენატმა 2021 წლის თავდაცვის ბიუჯეტის პროექტი დაამტკიცა. დოკუმენტს მხარი 84 სენატორმა დაუჭირა, წინააღმდეგ კი ხმა 13-მა მისცა. Ბიუჯეტის პროექტში საუბარია საქართველოსეც. დოკუმენტში აღნიშნულია, რომ რუსეთის მხრიდან აგრესიის შესაკავებლად შეერთებული შტატები შავი ზღვის რეგიონში უნდა გააქტიურდეს და გაზარდოს ნატოსა და სხვა მრავალმხრივი სწავლებების სიხშირე და მასშტაბი, მათ შორის უკრაინასა და საქართველოს მონაწილეობით. მასში ასევე ხაზგასმულია ბუქარესტის სამიტზე მიღებული გადაწყვეტილების მნიშვნელობა, რომლის მიხედვითაც საქართველო აუცილებლად უნდა გახდეს ნატოს წევრი. თავდაცვის ბიუჯეტის ჯამური ოდენობა $740 მილიარდს აღემატება. Ქედან 79 მილიარდი ქვეყნის ფარგლებს გარეთ გაუთვალისწინებელი ოპერაციებისთვის არის განკუთვნილი. Typically seen as must pass legislation. This year's includes a provision aims of Confederate generals for military bases. Და ნახოთ როგორი ეპიდვითარება საქართველოში. ბოლო 24 საათში COVID-19-ით კიდევ 3907 ადამიანი დაინფიცირდა. ვირუსის გავრცელების რუკაზე კვლავ პირველ ადგილზეა თბილისი. დედაქალაქს ერთ დღეში 1588 ინფიცირებული ყავს. ბოდიში 3588 ინფიცირებული ყავს. შემდეგ მოდის იმერეთი 599 შემთხვევით, 323 დადასტურებული შემთხვევა აღირიცხა აჭარაში. რაც შეეხება განკურნებულებს, ვირუსი კიდევ 3790 ინფიცირებულმა დაამარცხა, გარდაიცვალა 50 პაციენტი. Ბოლო 24 საათში ქვეყნის მასშტაბით გამოვლინდა ვირუსით ინფიცირების 3907 ახალი დადასტურებული შემთხვევა. ხოლო ქვეყანაში COVID-19-ის გავრცელებიდან დღემდე დადასტურებული შემთხვევების საერთო რაოდენობა შეადგენს 187,006. ბოლო 24 საათში ვირუსისგან გამოჯამრთელდა 3780 პირი, ხოლო ჯამში გამოჯამრთელებულთა რაოდენობა შეადგენს 154,241. სამწუხაროდ ბოლო 24 საათში გვაქვს გარდაცვალების შემთხვევა. ვირუსით გარდაცვლილია 50 პირი, პანდემიის გავრცელებიდან დღემდე კი ვირუს ჯამში 1744 პირი ემსხვერპლა. დღეს გამოვლენილი ინფიცირების 3907 ახალი შემთხვევიდან თბილისში გამოვლენილია 1588 ახალი შემთხვევა, აჭარაში 323, იმერეთში 599, ქვემო ქართლში 263, შიდა ქართლში 263, გურიაში 114, სამეგრელო ზემო სვანეთში 299, კახეთში 243, მცხეთა-მთიანეთში 83, სამცხე-ჯავახეთში 94, რაჭა-ლეჩხუმსა და ქვემო სვანეთში 28 ახალი შემთხვევა. ამ ეტაპზე ინფიცირების მიმდინარე აქტიური შემთხვევა გვაქვს 30,995, საიდანაც 6,817 ადამიანი მკურნალობს საავადმყოფოებში. ამ ეტაპზე მძიმე პაციენტი მათგან არის 1165 პირი, მათ შორის თბილისში 529, აჭარაში 151, ხოლო იმერეთში 267. ოკუპირებულ აფხაზეთში COVID-19-ის 109 შემთხვევა დადასტურდა, გარდაიცვალა კიდევ ერთი პაციენტი, გამოჯამრთელდა 147. პანდემიის დაწყების დღემდე ოკუპირებულ რეგიონში კორონავირუსის 6924 შემთხვევაა დადასტურებული, გარდაიცვალა 93 და განიკურნა 5016 COVID-ინფიცირებული. Სამართალდამცველებმა COVID რეგულაციების დარღვევის 735 ფაქტი გამოავლინეს, პოლიციამ 93 ფიზიკური პირი დააჯარიმა. მათ შორის არიან მოქალაქეები, რომლებმაც 21 საათიდან დილის 5 საათამდე დაწესებული გადაადგილების შეზღუდვის წესი დაარღვიეს. ასევე პირბადის დარების წესის დარღვევის ფაქტზე 642 ადამიანი დაჯარიმდა. შინაგან საქმეთა სამინისტრო კვლავ მოუწოდებს მოქალაქეებს დაიცვან დაწესებული შეზღუდვები. თვითიზოლაცია და კარანტინის წესები დაარღვიეთ, რადგან შეგიძლიათ 2000 ლარიანი ჯარიმა, რომელიც 30 დღის განმავლობაში უნდა გადაიხადოთ. თქვენ დაარღვიეთ კარანტინისა და თვითიზოლაციის წესები კერძოდ 9 საათის შემდგომ გადაადგილებული ავტომობილით, რისთვისაც დაჯარიმდით 2000 ლარი.
სოფლიოში კორონავირუსით ინფიცირებულთა რიცხვმა 71 მილიონს გადააჭარბა. ვირუსმა უკვე იმსხვერპლა 1,600,000-მდე ადამიანი. გამოჯამრთელდა 50 მილიონამდე პაციენტი. 16 მილიონზე მეტი ინფიცირებული კვლავ წამყვან პოზიციაზეა შეერთებული შტატები, მეორე ადგილზე ინდოეთია, მესამეზე კი ბრაზილია. ევროპაში ინფიცირების ყველაზე მაღალი დღიური მაჩვენებელი დიდ ბრიტანეთში გამოვლინდა. Ქართული ეპიდვითარება მეზობელ ქვეყნებშიც, რუსეთში ბოლო 24 საათში COVID-19-ის 28,000-ზე მეტი შემთხვევა დადასტურდა და 600-ზე მეტი COVID ინფიცირებული გარდაიცვალა. Თურქეთში კორონავირუსით 226 ადამიანი დაიღუპა და 32,000-ზე მეტი დაინფიცირდა. დაღუპულთა რიცხვი 47-ით, ინფიცირებულთა რაოდენობა კი 4,391-ით გაიზარდა აზერბაიჯანში. სომხეთში კი გასული დღეღამის განმავლობაში 29 პაციენტი გარდაიცვალა და ინფიცირების 1067 შემთხვევა დადასტურდა. Სადღესასწაულო დღეებში ყურადღების მოდუნება დაუშვებელია. ამის შესახებ ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის გენერალურმა დირექტორმა განაცხადა. Სადღესასწაულო დღეები დასვენებისა და ზეიმის დროა, თუმცა ყურადღება არ უნდა მოვადუნოთ. თუ კორონავირუსის წინააღმდეგ დაწესებულ რეგულაციებს არ დავიცავთ, დღესასწაული შესაძლოა გლოვად იქცეს, აღნიშნა ტედროს ადანომ გებრეიესუსმა. Სოფლიო შეიძლება ბოლო 80 წლის განმავლობაში ყველაზე მძიმე ეკონომიკური კრიზისის წინაშე აღმოჩნდეს. ამის შესახებ გაეროს გენერალურმა მდივანმა ნობელის პრემიის ფორუმზე განაცხადა. Pandemis socialuri da ekonomikuri shedegebi sakhezia krizisi dghiti dghe izrdeba da verenairi vaktsina ver gadaparavs im zarals rats pandemiam ukve miaqena ekonomikas. Chven mdgavart bolo 8 tsleulis ganmelobashi qvelaze mdzime globaluri retsesiis tsinashe, aghnishna Antonio Guterresma. Ლავ საქართველოს სამართალდამცველებმა ნარკოდანაშაულისთვის ერთი ადამიანი დააკავეს. მისი პირადი ჩხრეკის შედეგად პოლიციამ ნარკოტიკული საშუალება სუბოტექსის 115 აბი ამოიღო, ხოლო ფოჩი ბრალდებული საცხოვრებელ სახლში ჩატარებული ჩხრეკისას ნიუტმტკიცების სახით ამოღებულია 394 აბი სუბოტექსი. დანაშაული რვიდან 20 წლამდე, ანუ ვადოთ, თავისუფლების აღკვეთა ითვალისწინებს. მე-11 ქვეითი ბატალიონის ასეულმა საველე სიტუაციური სწავლება პირობით მოწინააღმდეგეზე შეტევით განახორციელა. ოპერაცია წარმატებით მოწინააღმდეგეს განადგურებით დასრულდა. სწავლების მიზანია ბატალიონმა ბრიგადასთან კოორდინაციით ასეულის დონის საბრძოლო სროლების დაგეგმვა, აღსრულება, კონტროლი და შეფასება შეძლოს. Დღეს ჩვენ დავესარით ასეულის საბრძოლო სროლებს, სადაც პირად შემადგენლობამ გამოიჩინა საკმაოდ კარგად თავი. აღნიშნული ამოცანა, რაც მას წინაშე იყო დასმული, შეასრულეს ძალიან კარგად. ასეულმა განახორციელა შეტევა ობიექტზე. ასეულის მხარს უჭერდა არაპირდაპირ საცხრე საშუალებები და ასევე ჯაველინი, რომელიც არის ახალი შეიარაღება თავდაცვის ძალებში. ჩემზე ძალიან დიდი შთაბეჭდილება მოახდინა ქართველი სამხედრო მოსამსახურეების მზადყოფნის დონემ და უნარებმა. მე-11 ბატალიონმა წვრთნებს თავი შესანიშნავად გაართვა. სამხედრო მოსამსახურეებმა განავითარეს უნარჩვევები, მომზადდა სერჟანტთა შემადგენლობა, ასევე ძალიან მომეწონა მეთაურების ლიდერობის უნარჩვევები. დღევანდელი სწავლების დროს მონაწილეებმა მათი შესაძლებლობის დემონსტრირება მოახდინეს, ცეცხლის ინტეგრირება, მანევრის კონტროლი და ამოცანების შესრულებისას ყველაზე თანამედროვე შეიარაღება გამოიყენეს. ქრონიკა 14 საათზე დაბრუნდება პირდაპირ ეთერში, მანამდე კი დღის ყველა სიახლეს გაეცანით იმედი ნიუსჩიზე.